ვარ ივანე მალაბღაძე, 9 წლის. ვსწავლობ ბათუმის მერვე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ფეხბურთის თამაში. უკვე ერთი წელია ვთამაშობ ვესტ ჯორჯიაში. მახსოვს პირველი დღე ვესტ ჯორჯიაში რომ მივედი. ჩემი კლასელები დამხვდნენ და საერთოდ არ ვნერვიულობდი. ჩემი მწვრთნელია გიორგი ფაღავა. ის არის მხიარული, უყვარს ბავშვები და არ არის კაცრი. მე ვთამაშობ მარცხენა თავდამსხმელის პოზიციაზე. მოედანზე ჩემი მთავარი მოვალეობაა პასების განაწილება. ჩემი საუკეთესო საფეხბურთო თვისებაა ძლიერი დარტყმა. გამოსასწორებელი მაქვს მარცხენა ფეხით დარტყმა. უკვე ორჯერ მქონდა შეჯიბრება და უფრო მომეწონა პირველი. იმიტომ რომ გავაკეთე ასისტი და თამაშიც მოვიგეთ. ჩემი საყვარელი ფეხბურთელი არის რონალდო და საყვარელი გუნდი არის რეალ მადრიდი. როგორც ყველა ფეხბურთელს მეც მიყვარს გოლების გატანა. ჩემს კარიერაში გატანილი მაქვს 64 გოლი. ერთი გოლი გამომივიდა ყველაზე ლამაზი. საჯარიმოს გარედან დავარტყი ჯარიმა და გავიტანე ცხრიანი. მე კარგად ახტა, მაგრამ ისე კარგად დავარტყი ვერ მოხსნა. მე ვაპირებ კარიერა დავიწყო დინამო ბათუმში. თუ ყველაფერი კარგად დაიწყო, მე გავხდები რეალის ლეგენდა. საქართველოს ნაკრებში სიამოვნებით ვითამაშებდი 18 ნომრით. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ მყავს კარგი კლასელები და მასწავლებელი. ჩემ კლასში ყველაზე მხიარულია ანდრე ვარშანიძე. ყველაზე მშვიდია ბარბარე გაგიევა. ყველაზე ბედნიერი მგონია ალექსანდრე გიორგაძე. მე ვარ ყველაზე ჭკვიანი და ყველაზე სიმპათიური. ამ ეტაპზე შეყვარებული არ მყავს, მაგრამ ადრე მყავდა. იმ გოგოს იმიტომ დავშორდი, რომ ერთმანეთს ვერ გავგეთ. ცოლს რომ მომიყვან ვიქნები 22 წლის. შვილებს დავარქმევ ანდრიას, გაბრიელს და ელენეს. ჩემ ცოლს დავარქმევ ანას. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელი არის მაკა კახიძე. იმიტომ რომ ლამაზია, თბილია და კარგად ხსნის გაკვეთილებს. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე ფეხბურთელი. დარწმუნებული ვარ ჩემ ნიჭში და მე ვითამაშებ დიდ ფეხბურთს. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი სპაიდერმენი. ახლა მინდა ვიყო 20 წლის, იმიტომ რომ ვითამაშებ საქართველოს ნაკრებში. სახლში ვცხოვრობთ მე, დედა, მამა, ბაბუა, ორი და სამი კატა და ერთი ძაღლი. კიდე მინდა მყავდეს ერთი ძმა. ჩემი და არის 19 წლის და ჰქვია სალომე. ის არის ლამაზი, ჭკვიანი და პრანჭიერი. მეორე და არის 18 წლის და ჰქვია ნინი. ნინი არის მხიარული, მოწესრიგებული და გონიერი. მამიკო არის ჭკვიანი, უშიშარი და ჩემსავით სიმპათიური. დედიკო არის ლამაზი, თბილი და საყვარელი. ძალიან მიყვარს დედიკოს შემწვარი კარტოფილი. ჩემი ცოლი ყველაზე გემრიელად გააკეთებს соუსს. მიყვარს მულტფილმების ყურება და ჩემი საყვარელი მულტფილმია ტომი და ჯერი. დადასუნელი ჯოხი რომ მქონდეს გავხდებოდი მილიონერი. ბევრი ფული რომ მექნება ვიყიდი სახლს, ბოლო მოდელის BMW-ს და მოვიყვან ცოლს. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი ესპანეთში. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა. იოანე რომ არ მეერქვას რა მეერქმეოდა? მე იოანე დამარქვა ჩემმა დამ ნინი და ძალიან ეს სახელი ძალიან მომწონს. მაგრამ იოანე რომ არ მეერქვას მერქმეოდა გაბრიელი. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. რა არის მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარია PlayStation 5. ბედნიერება არის გოლის გატანა და დედიკოს ჩახუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.